პირველი ქართული სახელმძღვანელო ნეიროქირურგიაში 600 გვერდიანი სახელმძღვანელო დიდ დახმარებას გაუწევს როგორც სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებს, ასევე კურსდამთავრებულებს. წიგნი მირზა ახინიკაძის, ვლადიმერ ზიქარიშვილისა და შოთა ინგოროყვას ავტორობით გამოიცა. თეორიასთან ერთად სახელმძღვანელოში განხილულია პრაქტიკული შედეგებიც. პრეზენტაცია ბათუმში მიმდინარე ანესთეზიოლოგიისა და ინტენსიური თერაპიის მერვე საერთაშორისო კონფერენციაზე მოეწყო. მინდა გითხრათ, რომ ამ წიგნის გამოცემაში დიდი როლი აქვს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს, ნიუჟენ უნივერსიტეტს. ძალიან ბევრი მეგობარი და კოლეგის დახმარებით შედგა ის, რომ გამოიცა პირველი ქართულენოვანი სამედიცინო სახელმძღვანელო ნეიროქირურგიაში. ეს არნიშნავს იმას, რომ დღეს 21 საუკუნეში ტექნოლოგიური მიღწევებით ვერ მოიძიებ ლიტერატურას, მაგრამ აუცილებელია, რომ ქართულ რეალობაში არსებობდეს ფუნდამენტალური ქართულენოვანი სახელმძღვანელო. 600 გვერდამდეა, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი მიმართულება ამ წიგნში განხილული.